ბათუმის საერთაშორისო აეროპორტისთვის უკვე ჩვეულებრივი პრაქტიკაა მსგავსი ღია კარის დღის მოწყობა და საკადრო რესურსების ამ გზით გამდიდრება. უპირველეს ყოვლისა, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა მათთვის, ვისაც უნდა დასაქმდეს ბათუმის აეროპორტში. ვაკანსიები, რომელიც დღეს გვაქვს გამოცხადებული, საკმაოდ მრავალფეროვანია და სხვადასხვა საკვალიფიკაციო მოთხოვნებს მოიცავს. შესაბამისად, ყველას აქვს შანსი საკუთარი კანდიდატურა ამა თუ იმ პოზიციაზე წარმოადგინოს. უნდა აღინიშნოს, რომ ტავ ჯორჯია ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საკადრო რესურსების განვითარებას. მოხარული ვართ, რომ აქტივობა დღეს საკმაოდ მაღალია და ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი დღევანდელ ფორუმში მონაწილეობის მიღების. ფორუმის შესახებ პირველ რიგში გეტყვით, რომ გავიგეთ Facebook-ით. დამაინტერესა, რადგან შეიძლება ითქვას ბავშვობიდან მიყვარდა ეს სფერო, რასაც ავიაცია მოიცავს. და ძალიან გამიხარდა, როდესაც გამოცხადდა, გავეცანი ვაკანსიებს, დავტოვე ჩემი მონაცემები, ძალიან საინტერესო გასაუბრება იყო ამასთანავე და მოლოდინი მაქვს, რომ წარმატებით ვითანამშრომლებ ტავთან და ვუსურვებ ყველას წარმატებას და ძალიან კარგია, როდესაც ცხადდება ესეთი ფორუმები და ყველას აქვს საშუალება მიიღოს უშუალოდ მონაწილეობა, წარმოადგინონ მათი მონაცემები და მიაღწიონ წარმატებას.